მოგესალმებით, ეთერშია სამხრეთის კავკასიის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი, მე მისი წაყვანი. თემო ინასარიძე ვარ. 2 ოქტომბერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებია და ჩვენი შემდგომი გადაცემები სამცხე-ჯავახეთის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატები ან კანდიდატებს დაეთმობათ 3 სექტემბერს არსებული მონაცემებით. ახალციხის მუნიციპალიტეტში 7 მერობის კანდიდატი არის დარეგისტრირებული. გადაცემაში მონაწილეობისთვის ჩვენ 7 მათგანს დაუკავშირდით, თუმცა გადაცემაში ვერ გვერდება პატრიოტთა ალიანსის კანდიდატი ნათია გულიაშვილი, პარტია საქართველოსთვის კანდიდატი გიორგი არველაძე, პარტია ქართული ოცნების კანდიდატი ირაკლი ლაზარაშვილი და პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი დათო ბალიაშვილი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები კი იქნებიან ევროპული საქართველოს კანდიდატი ზურაბ სადათიერაშვილი, პარტია ლელოს კანდიდატი მანუ ჩაჩანიძე და პარტია თავისუფალი საქართველოს კანდიდატი მიხეილ კეთილაძე. მოგესალმებით ბატონო, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მინდა აღნიშნო, რომ გადაცემაში ყველა მონაწილეს თანაბარი დრო დაეთმობა და მინდა გთხოვოთ, რომ თითოეულ კითხვაზე თითო რესპონდენტმა 3 წუთში ჩავატიოთ ჩვენი პასუხები და მინდა რომ გთხოვოთ, რომ დავწვათ ჩვენი დროის რეგლამენტი. და ვფიქრობ, ჩვენი ამორჩევლებისთვის, ახალციხის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებული ამორჩევლებისთვის ძალიან საინტერესო იქნება, რომ გააცნოთ მათ თქვენი თავი, საინტერესო როგორი იყო თქვენი პოლიტიკური, უკაცრავად, პოლიტიკური და პროფესიული აქტივობა და პირველი კითხვით გადმოვალთ თქვენთან ბატონო მანუჩარ, რომ იყო თქვენი შესახება. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება იმას, თუ რატომ პოლიტიკა და რატომ დევანდებოდა ახალციხეში. იქიდან გამომდინარე, რომ მე ახალციხეში ვარ დაბადებული, ახალციხეში ვარ გაზრდილი, ახალციხეში მიიღეს სწავლა-განათლება, გარკვეული ნაწილი სწავლა-განათლების. ამის შემდეგ მომწია ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე გადასვლა დიდ ქალაქში, თბილისში, ასე ვთქვით. რაც შეეხება პოლიტიკურ გამოცდილებას, პოლიტიკურ ასპარეზზე არც ერთ პარტიას არავის არ ეკუთვნოდი დღემდე, უბრალოდ 12 აგვისტომდე. ამის შემდეგ, რაც მე დავიწყე ახალციხესთან, ასე ვთქვათ, მჭიდრო კავშირიდან გამომდინარე პრობლემების ძიება, ამ პრობლემებს ხედავდი, გარდამ უფრო კარგად ჩანდა პრობლემები, ასე ვთქვათ. და ჩემი ბიზნესიდან გამომდინარე, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ვფიქრობდი, რომ ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლებოდა ახალციხეში. ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლებოდა ახალციხეში, თუ კონკრეტულად დავსახავდით პრობლემას, რისი პრობლემის გადაჭრას ჩვენ დღევანდელ დღეობისთვის საჭიროა ახალციხისთვის თვითონ. ანუ სამი ძირითადი პუნქტი ჩამოწვე, უფრო ძალიან ბევრი ჩამოიწერა, მაგრამ სამი ძირითადი პუნქტი გამოვარჩიე აქედან და პირველი ერთ-ერთი იყო სოფლის მეურნეობა. სოფლის მეურნეობის განვითარებაში იყო ძალიან დიდი აქტივი ჩასადები და ამ აქტივიდან უამრავი ადამიანი, რომელიც გადის ქვეყნიდან, გადის ქალაქიდან, რომელიც დაცარიელდა ფაქტიურად ქალაქი და ახალციხე, უამრავი ადამიანი არის სამუშაო ადგილების გამო გადასული სხვა რეგიონებში, სხვა ქალაქებში, მათ შორის საზღვარგარეთ ძალიან ბევრი არის კიდევ წასული, თვითონ ქვეყნის გლობალური პრობლემაც არის ეს, რომ ქვეყნის გარბის მოსახლეობა და თვითონ მთავარი პრობლემა ეს არის იმის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა, თუნდაც ქვეყნის მმართველობა არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ ამ ადამიანებს შეუქმნას პირობა. და სწორედ ამის გამო გადაწყვეტეთ ალბათ პოლიტიკაში ჩაბმა, ხო? კი, სწორედ ამიტომ გადავწყვეტე პოლიტიკაში ჩაბმა, სწორედ ამიტომ გადავწყვეტე. მე ვფიქრობ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა დღევანდელ ახალციხე, ანუ უფრო არ უნდა იყოს პოლიტიკური, უფრო უნდა იყოს მმართველი სისტემა უნდა ქონდეს ამ ყველაფერს. ამას შეიძლება დიდი გამოცდილება მე პოლიტიკაში არ მაქვს, მაგრამ მე დიდი გამოცდილება მაქვს ბიზნესში, მე დიდი გამოცდილება მაქვს ადამიანების პრობლემების აღმოფხვრაში, რომელიც დღევანდელ დღეს, მაგალითად, რომ ვთქვა, დაახლოებით 700 ადამიანამდე არის დასაქმებული კომპანიაში, სადაც მე რასაქმემასაც მე ვეწევი, ასე რომ ვთქვა. და როდესაც მე ამ პრობლემებს ხედავდი ახალციხეში და თვითონ ახალციხიდან წამოსული კადრი, რომელიც კარგი კადრია, ახალციხიდან მომოსული ადამიანი, რომელიც მუშაობს ქალაქში და ჩამოდის, უფრო ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლება ქალაქში, ვიდრე იმ დიდ ქალაქში ჩასვლისას და დატოვება იმ ადგილების, იმ ძირძველ ადგილების, რომელიც აქვთ ამ ხალხს აქ დღეს და რომელიც არის გამოსაყენებელი, ასათვისებელი. გასაკეთებელი არის ძალიან ბევრი ამ კუთხეში და პრიორიტეტში სოფლის მეურნეობის მიმართულება გვაქვს, ასე ვთქვათ, აღებული ეს ყველაფერი. აქვე შემიძლია გითხრათ, რომ მთავარი პრინციპი და დამოკიდებულება, ჩვენ გვაქვს მარშალის გეგმა, ლეროს აქვს მარშალის გეგმა, რომელსაც ასე ვთქვათ, თუ გადავხედავთ ადამიანები და გავეცნობით, ძალიან მარტივად შეიძლება გავაკეთოთ არჩევანის გაკეთება, იმიტომ რომ მარშალის გეგმაში უწერიათ მათ შორის ეთნიკურ ჯგუფებთან დაკავშირებით. ეთნიკური ჯგუფების დღევანდელი პრობლემა აქ საქართველოში და მეთმეთმეთეს რეგიონში არის ძალიან დიდი. ადამიანი, რომელსაც არ აქვს ქართული ენის, ასე ვთქვათ,
ცოდნა არ აქვს იმ ხელა გამოცდილება რომ ქართულად იმეთქვას და გაკეთო ეძებს თავს ხსნას სხვა ქვეყანაში მიდის აი ამ საკითხზე ცოტა მოგვიანებით დაგვიწყოთ საკითხს თუ შეიძლება რომ გადავიდეთ შემდეგ კანდიდატზე თქვენ მატანო მიხეილ თქვენ სამწუთი გეძლებათ რომ თქვენი თავი წარუდგინოთ და გააცნოთ ასე თქვა ამ მრჩევლს ისმეთ მე ფაქტიურად დავიწყე თბილისში აქედან რომ წავედი 16 წელი ყო დავიწყე თბილისში სწავლა სპეციალობით ვარ მუსიკოსი. ჯერ სასწავლებელში, მერე კონსერვატორიაში, ჯარი მომიწია და მერე დავიწყე მუშაობა მეუროპოლში. სასწავლებელში ვიყავი დირიჟორი ბოლო წლებში. Ну, ყველანაირი პირობები ყოფდა კარგი, აქ ოჯახური ჩამოვიდი აქა და მერე მუშაობდი ბოლოს ასპილის სამუსიკო სკოლის დირექტორად. მერე აირია და აირია ყველაფერი ხან. და აი სტუდენტობის დროს მივიდა პარტიაში. დიახ. აი ეს პროლეტორის ხელმძღვანელობა საუკეთესო ფაკულტეტზე და აი მაგას შემიშალა ხელი. მე საქართველოს შეიცვალა პოლიტიკური სიტუაცია. ჩემ პირობებში იყო იქ, რო დირექტორად მუშაობდი ასპინძაში, იყო ეს ზვიადისტები ესენი. და კომუნისტებს დაუწყეს დევნა რა, მოკვდი ამ იმაში. პოლიტიკურ დევნაში არა. მე მაინც გავავრცელე, ბოლოს დავანებე თავი. ხალხს არ მომიწია ხალხს და ბოლოს საქართველოს რაში ვიყავ, ოფიცერი ვარ. ლაზიაში გიორგიევიჩი და გავიწალე პატელემონ გიორგაძე. ბოლო წლებში საინტერესოა რა საქმე? ბოლო წლებში, აი ბოლო წლებში ზუსტად მაგედან 2-დან 4-მდე ვიყავი. ახალციხის რაიკოვის პირველი მდივანი ცეკასევრი და რა ვიცი. სამცხე-ჯავახეთის სახალხო პარტიული კავშირი სამატარებდი მიტინგებს ეს ყველაფერი რა დაიწყო საქართველოში. დაიწყო იქიდან ინა გამომდინარე რომ ფაქტიურად პოლიტიკა შეცვალეს ამ თვა, დაიწყეს დევნა ნორმალური ხალხის. ვიცი ყო დავუშვათ მე რუსეთის ისა ვარ დავუშვათ. აი რატო ხარ ეგ? უნდა იყოს ამერიკა, ევროპა. და ესეთი რაღაცები დაიწყო. და მიხდებოდა დაპირისპირება. მე რა მოხდა იქ რაღაცა აი ჩემი შვილი იყო ეს ქართების ისტორია და მაგედან მე იძულებული გავხდი გადავაბარე ეს ისა რა ქვია. Ну, დატოვე პოლიტიკა, ვინაიდან უკვე დავეტაკე ფაქტიურად. ჯერ ის იყო მეცხელი იყო, ხო, მაგათა დაპირისპირება. მე რა მოვიდეს ხელისუფლებაში. ორი თანამდებობა ხარ საინტერესოა აი რამ გადაგაწყვეტინეს რამ გადაგაწყვეტინეს აი მაგათ როცა აი ახალციხეში პირადად ხო ძალიან არის ესე იგი კადრებს გეურკურები თუ არის პარტიის წევრი კიდე იყოს მაპატიეთ აი უცოდინარი უნდა იყოს ის და ვიცა უცოდია და მე მაგის გულისთვის არ გადაწყვეტე მე თუ ვიქნები სიტყვაზე ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს ნაციონალია ის რომელი პარტიიდან მთავარია პიროვნება იყოს და ეს აი რა გააფუჭა საქმე ფაქტიურად ხალხი სპეციალობით ეხლა მე თემი სპეციალობით დავივიწყე მუშაობა. მე ესა დავნიშნეს 2005 წლიდან ადამიანის უფლებებსა და თავისუფლების დაცვის კავკასიის ფედერაციაში სამხრეთ-ჯავახეთ რეგიონის თავმჯდომარედ. დავიწყე მუშაობა ამის შემდეგ. მე ჩავერთე ძალიან აქტიურად ამ იურიდიულ საკითხებს და მივხვდი მთელი პრობლემები რაც არის არსებობს. აი ეგ. და ნებისმიერ საქართველოში მე ხალხებზე ვარ საუბარი. აქ არიან მაგალითად აი ჩემთან მოდიოდნენ ხილად პრაქტიკული იურისტად ჩამოყალიბდი რა ეს თქვით შევისწავლე ჩემი ხან მასახლებდნენ აქედან ახალციხეში სასამართლოსთან შეხება პროკურატურასთან ყველასთან იმას შეხება ბატონო მიხელი აი დროს მოდენ შემდეგაც დაგითმოთ თქვენი დრო ამას გასაცხოვროთ აი გავაგზავნეთ საუბარს აუცილებლად აი ბატონ ზურასთან გადავალ კითხვით ასევე ბატონ ზურა თქვენს რო გააცნოთ თქვენ სამურჩევლს თქვენი თავი თქვენი პროფესიული გამოცდილების შესახებ და რატომ გადაწყვიტეთ ახალციხის მერობა მოკლედ სამწუთში რო ჩავედიოთ მოგეხსენებათ ახალციხეში დაამთავრე სკოლა. აქვე დაამთავრე უმაღლესი 2013 წლიდან. 2013 წლიდან ვარ პოლიტიკაში ჩართული, ყოველ შემთხვევაში თვითმართველობაში. ვიყავი ნაციონალებიდან საკრებულოს თვითმართველი ქალაქ ახალციხის საკრებულოს წევრი, ფრაქციის წევრი. შემდეგ უკვე ევროპულ საქართველოში ვარ 2016 წლიდან და ნუ აქტიურად ვარ პრინციპში ჩართული ამ პროცესებში. წერს გადავწყვიტე ასე ვთქვათ მერობის კანდიდატად ჩემი თავის წარმოდგენა, იმიტომ რომ თვლი რომ მაგ რაღაც ცონა სპეციფიური რაც ამ ქალაქს გამოადგება ვარ და საკ ასე ვთქვათ დიდი გამოცდილება მაგარ სამთავრობო სექტორში მოღვაწეობის რაღაცნაირად დიდი ასე ვთქვათ ბიზნესშიც ვარ ვიცი სოფლის მეურნეობა და საკმაოდ სხვილი ფერმერულ მეურნეობას ასე ვთქვათ გამაქვს სხვილი ფერმერული მეურნეობა და მეტნაკლებად ვიცი რეგიონის პრობლემები. ეს იყო ძირითადი მიზეზები, რის გამოც ასე ვთქვათ გადავწყვიტე, რომ მეყარა ასე ვთქვათ ქალაქის მერად კენჭი.
მადლობა, ჩვენი შემდეგი კითხვა იქნება, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ თვითმმართველობა უფრო ეფექტური და ანგარიშვალდებული გახდეს მოსახლეობასთან და უფრო მაღალი იყოს მოსახლეობის ჩართულობა იმ საზოგადოებრივ პროცესებში, რაც ჩვენს ქალაქში და საზოგადოებაში ზოგადად და ქვეყანაში მიმდინარეობს. პირველ კითხვას ასე კლავ ბატონ მანიჩარს დავუსვათ, თქვენ ინტრო დავუსვათ ბატონ მანიჩარს. ან ცოტა ზურას დღეს არ იყოს სამწუთი, ძალიან ცოტა არის ახალციხის პრობლემებთან დაკავშირებით საუბარში, თუმცა ამ შემთხვევაში თვითმმართველობაში რა უნდა გაკეთდეს პირველ რიგში, მე ვფიქრობ, ყველაზე საშინელი გადაწყვეტილება, რაც კი ამ პერიოდში მომხდარა, თვითმმართველობა დაუთმეს სხვას. სხვას ისე ვიცი თავის ხალხს, რა თქმა უნდა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ თვითმმართველობა დღევანდელ დღეს არ მართავს თვითმმართველი ადგილობრივი მოსახლეობა. დღევანდელ დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული ამ კუთხეში არის ის, რომ თვითმმართველობა უნდა მართოს თვითონ ხალხმა, ვინც ამ ქალაქში არის, ვინც იგირჩევს ამჩენ ამომრჩეველს. ასევე მინდა აღვნიშნო ერთი ფაქტი, რასაც ძალიან ვფიქრობდი და ყოველთვის შეგრძნება და განცდა მქონდა ხოლმე ამ სიტუაციიდან, რომ ჩვენ ჩამოვაყალიბეთ დამოუკიდებელი ქვეყანა. დამოუკიდებელი ქვეყანა, რომელშიც ხალხი ცხოვრობს ბედნიერად. რომელია დამოუკიდებელი ქვეყანა? თქვენ ეკითხებით, ყველას ვეკითხებით, ყველაში ვეკითხებით, დღევანდელ დღეს ახალციხეში რომელი მაჟორიტარი უნდა აერჩიო ადამიანმა, თუ ანთებული არ ხარ გულით და საკუთარი ბიზნესი არ გაქვს, ადამიანი ვერ მოყვება, გვერდში ვერ გიდგება. ეს არის დამოუკიდებლობა? შენი შენი ხმის დაცვის საშუალება არ აქვს და იმის გამო, რომ შენ სიძეს გაუშვებენ სამსახურიდან, თუ შენ დას გაუშვებენ სამსახურიდან, თუ შენ ბიზნესს გაუშვებენ სამსახურიდან, ეს ჩამოგვიყალიბ და თვითმმართველობაში. ეს არის დამოუკიდებლობა დემოკრატიასთან ჩვენი. ანუ მე ვფიქრობ, რომ ძალიან გამოსაფხიზლებელი არის დღეს ახალციხე, იმიტომ რომ ახალციხეს თვითმმართველობას პირველი პრიორიტეტი აქვს ის, რომ თვითმმართველობა უნდა მართოს ადგილობრივმა მოსახლეობამ, ადგილობრივმა უსამართლობის განცდა გაქვთ. ძალიან დიდი უსამართლობის განცდა არის და ეს განცდა იმდენად შემოიჭრა ჩემში და იმდენად შემოიჭრა ჩემს გარშემოყოფ ადამიანებში, რომ არ შემეძლო უბრალოდ რომ ჩემი შესაძლებლობები, ჩემი დამოკიდებულება, ჩემი სიყვარული ქვეყნის, ჩემი სიყვარული ახალციხის მიმართ მე ანუ აღვნიშნავ ერთ ფაქტსაც, რომ ძალიან კარგად ვიცი ეს ახალციხის პრობლემა, იმიტომ რომ მე 12 წელი ახალციხის ტაძრის მგალობელი ვიყავ, წინამარნის სახელობის ტაძარში მე ოფის მგალობელი და ანუ მე ვხედავდი ესეთ ადამიანებს, რომ ადამიანებსაც ძალიან უჭირდა. არ ქონდათ ფაქტიოდ არაფერი, ასე ვთქვა. რა, კი ცოტა თემიდან უხო ამ შემთხვევაში, მაგრამ ანუ სათქმელი ფიქრობ, რომ მაინც არის ეს რა. აი, როგორც მოახერხებთ ამას, რომ უფრო ასე ვთქვათ, ამ სამართლიანობის გრძნობას, რომელიც თქვენი შეფასებით დაკარგულია საზოგადოებაში, როგორ უნდა აღდგეს ეს ყველაფერი? როგორ უნდა დაუბრუნდეს მოსახლეობას იმის განცდა, რომ მათი ხმა ისმინება ადგილობრივი თვითმმართველობისთვის? ანუ თვითმმართველობა რომ იმას ვერ გააკეთებს, იმაში ალბათ ყველა ხარ დარწმუნებული, რომ ხმის ჩანაწერს არ მოგისმენენ, თუ ერთობლივად არ მოხდა ქვეყნის რეფერენდუმი. ქვეყანა უნდა შეიცვალოს და ქვეყნის ასე შეცვლა იწყება რეგიონებიდან, ჩვენიდან იწყება. ამდენი ეთნიკური ჯგუფი არის აგერ, ხო? ანუ აღნიშნული ქონდა ჩვენ ამდენი ადამიანები არიან ახალციხეში. ყველა იცნობს ახალციხეს, ეგრე ამბობს, თუმცა ახალციხეში თუ არა ხარ ხომ, აქ ახალციხეში ვერ შეიგრძნობ ახალციხის პრობლემას. ახალციხეში უამრავი ადამიანი ცხოვრობს, სხვადასხვა ეროვნების, სხვადასხვა მწამსის, სხვადასხვა სტანის, ხო? ანუ ამ ადამიანებს ყველას თავისი პრობლემა აქვს და ყველას თავისი პრობლემურ ნაწილში უნდა ხელის გამართვა დახმარება, ასე ვთქვათ. და დაწყებას რაც შეიძლება, როგორ უნდა გავაკეთოთ? ჩვენ უნდა ვიწყოთ ერთად ეს ყველაფერი. თავიდან უნდა დაიწყოს, საძირკველიდან უნდა დაიწყოს, სახლის აშენება იწყება იმ საძირკველიდან, რომელსაც გინდა რომ კარგი მყარი სახლი აშენო, უნდა აშენო თავიდან. ციდიდან უნდა. მადლობა. ბატონო მიხელ, თქვენთან ახლა იგივე კითხვა. როგორ უნდა მოხდეს მოსახლეობის ჩართვა საზოგადოებრივ პროცესებში უფრო მეტად და როგორ უნდა გახდეს ადგილობრივი თვითმმართველობა უფრო მეტად ანგარიშვალდებული იმ მოსახლეობასთან, რომელმაც აირჩია ის? აი, საუბედუროდ, სამწუხაროდ, აი როგორ არის? ჯერ ხალხთან დადიან. უკვე ამ წლების მანძილზე მე ვუყურებ, ეხლა მე არც ერთ პარტიასთან არ გონია უთხის მეფე შეხება. ერთადერთი გონდა სამართლიანობასთან და იქაც დავანებე თავი, იმიტომ რომ დაპირისპირება მოხდა კიდევაც დამიჭირდეს მე 2006-ში. აქ უკვე დაიწყეს. ჯერ გადიან გამგებელი, აი მე რა, მაგრამ გამგებელი იყო თუ მე რა ნიშნავს, ეხლა მერია, მაშინ გამგებელი იყო. მე ხალხს ემალებიან. აღარ ვძებიან. რამდენიმე მოსახლეა მოვიდა ჩვენთან. მოსახლეობა და ისი გამონდინარ, ზოგს არ უყურებენ, იქ სახლებია გასაფორმებელი, რაღაც ბიზნესს უდებენ, არა და საბუთები აქვს წესრიგში, იმათ რომ ისეს კომუნისტების დროს დაურიგეს ეს. ეგეთი ფიქრობთ რომ ურთიერთო? ო, იმდენი კუთხით, ხო, მე ზიანიქა, რაღაც ასე კითხები განცხადების წერა არის ზიან. და ზიანა მუშაობენი, გარემო ამას მე ძამში და ბევრს წავაწყდი. თქვენი ხედვით როგორ უნდა შეიძლება ეს ვითარდეს? როგორ, აი ეს ხალხთან მე მაგათაც ხალხის საფორმე უნდა გაფდეს ყველა.
და სოფელში ის კი არ აიქიო პარტიული ნიშნეთო ეს კაცი გავიდა თვითონ ვინც აჯობებს აი მაგათა ქალაქის მერობაზეა ლაპარაკი და გამგებელი დავარქვა გინა პრაიკობის დივანი ხალხმა უნდა აიქიოს თვითონ და იმ კაცმა მერე ვინც არის იმან კი არ უნდა დააძაროს რომ აი პარტიები მინდა ჩემი კაცი აიქიო ეს არის თვითონ პიროვნება უნდა მივიდე სოფელში ყველა სოფლის ეს რა გაიგოს 25 მანეთად რომ ამუშავებენ ეხლა ხალხსა 50 ლარი ატოვნებისენ დღეში აი ეს პრობლემებია მე ამას დავაწყე და მე პირადად მე მაგალითად ხო იმას ვიკრო ხალხსა პირველ რიგში ხალხს რა პრობლემაც აქვს ცხოვრებისა რა ის რომ გაუმჯობეს ეს დანარჩენი ყველაფერი აყვება და ხალხი მე ეხლა უკვე როგორ არავის არ უნდა ვერა უკვე დაბნეულია ხალხი უკვე რა არისია ვინ აიქიო რაზე აიქიო რისთვის მიდიან უკვე ფაქტიურად რაღაცას გეტყვით ჩემამდე მოვიდა ინფორმაცია და ვიცი ყველაფერი რა ხდება აქ ჩემის დღევანდელი სპეციალობა ეგ არასაკუთარ როგორც და ვიცი რა ხდება ანუ მოდია ხალხი ჩემთან უკვე დადიან წინას არის პარტიის ხალხი ვისაც გული აქვს უკვე ბიზნესმენები იმას არის ხები ნუ გადაარიცხები ამის ალგარიზმი იმაზე და მეორე დადიან ყიდულობენ ყიდულობენ სულთან სიტყვის მიშოლოდ და ხალხმა თვითონ აერჩიოს და ყველაზე მთავარი ან თქვენი შეფასებით და აი მთავარი რა არის ის პირველი ის საქართველოს სოფლის მეურნეობა აღორძინება როგორ აღორძინება რუსეთთან გადაუკეთეს გზა გლეხებს ნუ ბატონ მიხელი თუ შეიძლება რომ ეხა დრო დავოთმოთ ბატონ ზურას ბატონოზე თქვენ 3 წუთი გეკნებათ იმისთვის რომ გასხოთ იგივე კითხვას როგორ ფიქრობთ როგორ უნდა მოხდეს რა თქვა იმ ანგარიშვალდებულების გაზრდა მოსახლეობის მიმართ რომელიც დღეს ბატონი მიხეილის და ბატონი მანჩარის შეფასებით ჩემი აზრით იპირობებში ეხლა რაც არის თუ ისე აირჩიეს სამთავრობო კანდიდატი ვერავითარ შემთხვევაში ვერაფერი ვერ შეიცვლება აბსოლუტ დღევანდელობიდან გამომდინარე ნებისმიერ შემთხვევაში სასურველი იქნება რომ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი იყოს. სწორედ ამ პირობებში მოუწევს კანდიდატს ასე ვთქვათ თავზევით გადახტომა რომ მაქსიმალურად გადაჭრას ახალციხის პრობლემები. თვითმართველობა ხო ეხლა პრინციპში ის პირობის რაც ხდება ქვეყანაში ხო საკმაოდ ცენტრალიზებულია და თვითმართველობა არ არის ასე ვთქვათ კარგ კონტექსტში ქვეყანაში ისინი არიან მხოლოდ შემსრულებლები ზევიდან ქვევით ბრძანების და არანაირი შეხება აღარ აქვთ ხალხთან რეალურად. არჩევნების წინ იწყებენ მილების დალაგებას სოფლებში, არჩევნების მერე ჩაყრიანა მილებს და იმ მილებში არც წყალია და ნუ გლეხიც რჩება ასე ვთქვათ გლეხი მოქალაქე მნიშვნელობა არ აქვს და ისევ დაპირების ამარა ის პრობლემები რაც იყო 10-დან ბოდიშით ჩემ სოფელში აკეთებენ წყალს რაც თავი მოხდა სოფელში აკეთება წყალი ყოველ დაპირებას ყველა სოფელში არის ეგეთი სიტუაცია არჩევნების წინ მილების დალაგება ალბათ ფული არ ეყო ის არის პრინციპში აქ არის ხალხმა თვითონ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება პირველ რიგში ჩემი გაგებით ეს მე ვერ მიმორ და მათ მაგივრად გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს როგორ უნდა მოხდეს თქვა ხო ნუ ჩვენი მიზანი ხო ჩვენი მიზანი არის რომ რაც შეიძლება ყველა ადამიანთან მივიდეთ არა მარტო მე ყველა ჩვენგანი მივიდეთ აუხსნათ ადამიანებს რომ ისინი არიან ვალდებული არჩევ პრინციპში არჩევნებში მონაწილეობს მე ხო ადამიანის ვალდებულება მოქალაქის ეხა დასამალი არ არის და ახალციხეში არჩევნები არ ტარდება საქართველოს არჩევნები ლაგდება ლაგდება რამდენიმე შენობაში ხო შენობის გარეთ ხო ხო ნუ შენობის გარეთაც კარგი სხვა შეშ კარგი ის არის ჩემი გადმოსახედით ეს შენობის გარეთაც რო ხდება დალაგება არჩევნების მიმართება არა როგთ ამას მე მაქვს არჩევნების მიმართება უბრალოდ არა მე არ ვარ უფრო ადამიანი მიდიან არჩევ უბრალოდ ადამიანმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება როცა შედის უგნასთან როცა მარტო რჩება ბიულეთთან უნდა მიიღოს ის გადაწყვეტილება რასაც თulis საუკეთესო თავისი თემისთვის თავისი გარემოცვისთვის და არა ის ვიც რაღაცას დავალებენ. მიხვდით? ადამიანები მოდით ახლა საკმაოდ რთულ პირობებში ვართ ჩვენ. იმიტომ რომ არსებობს სახელმწიფო რესურსი, რომელიც აპრიორ უკვე მოცემულობით 20-25%-ია და ის ადამიანები არიან დაშინებულები. ჩვენი მიზანია იმ ადამიანებს აუხსნათ, რომ ურნასთან ისინი არიან თავის თავთან მარტო. უნდა მიიღონ ის გადაწყვეტილება, რასაც თვლიან საჭიროდ. თუ მათ აწყობთ ისე ცხოვრება როგორც დღეს ცხოვრობენ მე არანაირ წინააღმდეგია რომ მიიღონ ის გადაწყვეტილება ისე მაგრამ მე ვთავაზობ რომ მაქსიმალურად თავის თავთან ასე ვთქვათ სწორი გადაწყვეტილება მიიღონ არ არის აუცილებელი ჩემი კანდიდატი შემოხაზონ ოპოზიციური პარტია შემოხაზონ ნებისმიერ შემთხვევაში შემოხაზონ ოპოზიციური პარტია პარტიის წარმომადგენელი და არავითარ შემთხვევაში ოცნება ეს არის თავი როდესაც როგორც კი აქ ეხლა სახელმწიფოში
ოცნება ხელისუფალი, ხო? როგორც კი ოპოზიციური პარტია გამოიმარჯვებს რომელიმე კონკრეტულ რაიონში, იმ რაიონში რადიკალურად შეიცვლება სიტუაცია, აი რადიკალურად. მაგის გარდა დადებითისკენ. ბატონოზოთ, ეს სამწუთი ამოიწერო საწუხაროდ, შემდეგ სამწუთს მოგცემთ, შემდეგ კითხასაც ასევე დავსვავ. მოდივით, ბუნებრივია თვითმართველობის არჩევნებში გამარჯვება და მერობის მერობა ნიშნავს იმას, რომ შემდეგ უნდა დაიწყოს ამ ადამიანმა ზრუნვა იმ ქალაქზე და იმ მუნიციპალიტეტზე, რომელმაც აირჩია ის. თქვენთვის რა იქნება ის პრიორიტეტები, რაც ახალციხეს განვითარებას ჭირდება და როგორ ფიქრობთ, ან ბუნებრივია ამ პრიორიტეტების და პროექტების განხორციელება ჭირდება გარკვეული სახსრები. როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა მოხდეს, თქვათ, ამ პრიორიტეტების განსაზღვრა, სახსრების მოძიება და ამ პროექტების თუ სხვადასხვა მოკლედ ამ პროექტების განხორციელება. რა დამატებითი შემოსავლების მოძიება შეიძლება ამ შემთხვევაში? ხო, ნუ სამწუხაროდ ახლა ამ მომენტში პანდემიის გამო საკმაოდ შემცირებული ჯერ ისეთ შემოსავლების რაზე შეიძლება მიზნობრივად იმუშაოს მუნიციპალიტეტი. მერის ასე ვთქვათ ხელისუფლების, არა მარტო მერის მოვალეობა არა ბიუჯეტის გაზრდა, არამედ მოსახლეობის შემოსავლების გაზრდა. გულისხმობ იმას, რომ რაც შეიძლება უნდა შეიქმნას ისეთი გარემო, სადაც ადამიანი არ იქნება დამოკიდებული, ანუ თვითდასაქმება მაქსიმალურად გაიზრდება, ადამიანები შექმნიან ბიზნესებს, რომელშიც ისინი კიდევ ვიღაცას დაასაქმებენ და ასე შემდეგ. ჩემი მიზანი იქნება, ზოგადად ჩემი პარტიის მიზანია, რომ რაც შეიძლება დაბალი გადასახადები იყოს, რომ მაქსიმალურად მოიზიდოს ბიზნესი, ადამიანს გაუჩნდეს რეინვესტიციების ხალისი და ასე შემდეგ. Ну, в чём ситуация, сейчас бюджеты мочрилия, бюджетის ცვლილებები, ანუ მერის მხრიდან რთული იქნება, იმიტომ ეს მაინც ვერტიკალური თემა. მე ვთვლი, რომ ადგი პირიქით გადასახადების მაქსიმალურად შემცირება უნდა მოხდეს, რომ ადამიანებს გაუჩნდეთ мотиваცია ახალციხეში მეტი ფული ჩადონ, იმიტომ რომ რეალურად რომ დახედავთ ახალციხელების საკმაოდ დიდი ნაწილი ფულს დებს არა ახალციხეში, არამედ სხვაგან. აი, ის შეიძლება, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება. ადგილობრივი გადასახადების შემცირება არის რის საშუალებაც არის რაღაც ზონების მოწყობა, სადაც შეიძლება ინფრასტრუქტურის გამართვა, დენი, წყალი, გზა, კომუნიკაცია, რომ ბიზნესს გაუჩნდეს мотиваცია რაღაცა გააკეთოს. პლუს ამას შემი გადმოსახედიდან იგივე ჩემი სპეციალობა სოფლის მეურნეობა, ხო? თვლი რომ მუნიციპალიტეტი შეუძლია საირიგაციო სისტემების გამართვა, როგორც გამართვა თანამედროვეთ. ჰაი-ტექით, რასაც ქვია, იმიტომ რომ მოგეხსენოთ რა ქართულმა უცნებამ ადგილზე მეცხრე წელია ხელისუფლებაში და რეალურად თავი ვერ მოაბა სარწყავ სისტემების გამართვასაც კი, რომელიც 5 წლის წინ დაწყებული პროექტებია და ჯერაც არ მუშაობს. ან თუ მუშაობს, აი მარტივად რო აგიხსნათ რა, თუ აბსოლუტურად ზვირი უჯდება მორწყვა ადამიანს, ხო ხდება თვითღირებულება პროდუქციის გაზრდა და ასე შემდეგ. ყველა პრიორიტეტი იქნება სოფლის მეურნეობის განვითარება ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, ხო? იცით რა, მე სოფლის მეურნეობას ვთვლი ყველაზე მთავარ პრიორიტეტად, ერთ-ერთ პრიორიტეტად ვთვლი. თანამედროვე ქვეყანაში ვერ შეიძლება იყოს სოფლის მეურნეობა ყველაზე პრიორიტეტად. როგორც წარმოგიდგენიათ მაგალითად ცოტა მიუვარ სოფლებში ჩვენს მუნიციპალიტეტში მოყოფი, როგორ უნდა მოხდეს თქვა იქ მოსახლეობას როგორ უნდა შეეტყოს მათ ცხოვრებას უკეთესო, როგორ ისკენ სვლა მაშინ, როდესაც მათი უმრავლესობა სოფლის მეურნეობაზეა დამოკიდებული. ხო, აი ვინ სოფლის მეურნეობაზეა დამოკიდებული, სწორედ იმას უნდა შეეწყოს ხელი. არის ბევრი მექანიზმი იგივე ბიოლოგიურ სოფლის მეურნეობაზე, ასე ვთქვათ, გადასვლა სადღაც ბევრ სოფელში ჩვენთან არის საშუალება. წყლის მომარაგება არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. აი, აქ არ არის მხოლოდ შემოსავალზე ლაპარაკი. სოფელში ადამიანი თუ ცხოვრობს, მას იგივე პირობები უნდა ქონდეს, რასაც ქალაქში ცხოვრება ადამიანს. ანუ წყალი სახში უნდა ქონდეს, აბაზანა უნდა ქონდეს, უნდა ცხოვრობდეს, ასე ვთქვათ, სრულად ჰარმონიულად და ანუ 21 საუკუნეში არ აქვს მნიშვნელობა ჩემთვის პირადად ადამიანის სად ცხოვრობს. მე ცხოვრობდი ქალაქში, დავიბადე, გავიზარდე და გადავედი ბოლო 3 წელი სოფელში ცხოვრობ. თუ ადამიანს ინტერნეტი აქვს, თუ აქვს ადამიანს გზა ნორმალური, თუ საყოფაცხოვრო პირობები იგივეა რაც ქალაქში, რა მნიშვნელობა საცხოვრობ. მიხვდით? თუ მაღალი სიჩქარის ინტერნეტი იქნება, თანამედროვე სოფლიოში არსებობს იმის საშუალება, რომ შენი პროდუქცია ონლაინ გაყიდო, ელემენტარულად ივაჭრო, სულაც არ არის აუცილებელი ჩამოხვიდე ქალაქში და წაიო პროდუქცია, ისე შეიძლება გაიყიდოს. ამ ყველაფრის დაძრა, ამოქოქვა შეიძლება და ნუ ამ მიმართულებით ვიმუშავებთ მაქსიმალურად. პლუს ამას ინვესტიციები არასამთავრობო ორგანიზაციებს ხო? თუ არა, ნუ არასამთავრობო სექტორთან მუშაობა, ასე ვთქვათ, დონორების მაქსიმალურად მოძიება, განათლება და კიდევ ერთხელ განათლება. ნუ რა, ბევრი რამე შეიძლება. მადლობა ბატონო მანუჩარ, თქვენთან იქნება იგივე კითხვა, როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ ხედავთ მუნიციპალიტეტის განვითარებას? რას გააკეთებით თქვენ იმ შემთხვევაში, თუ გახდებით ქალაქის მერი?
მე ასე ვფიქრობ და თვლი რომ ქალაქის მერი არ უნდა იყოს გამოკეტილი ერთიანობაში და არ უნდა იჯდეს კაბინეტში და იქიდან არ უნდა აკეთებდეს განკარგულებას. მე არაფრის დაპირება არ შემიძლია ასე პირდაპირ თქვა გარდა ერთისა. ერთი დაპირება ჩემი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი რაც შემიძლია თქვა არის ის რომ მე მინდა რომ ვიყო ხალხის გვერდით. მე მინდა რომ ყველა სოფელში ვიყო ხალხის გვერდით როცა უჭირს. მე მინდა რომ რესურსი ჩემი თავი არ ეყოფა, მე მეყოლება ისეთი ადამიანები ამ საქმეში, რომელიც თითოეულ სოფელს მიაქცევა ყურადღებას. დღევანდელ დღეს კი ახალციხე არის ქალაქი და საიდან ჭამს ახალციხე საჭმელს, საიდან მოდის სანოვაგი ახალციხეში, ხო ისე ვისე სოფლებიდან მოდის. სოფლის მეურნეობას მომახვილებ ყურადღებას, მე რატომ მომახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ მე როდესაც მახსოვს ჩემს ღრმა ბავშვობაში, ხომ? ანუ იყო სიტუაციები, როდესაც სოფლის მეურნეობა არჩენდა ქალაქს. სოფლის მეურნეობის გადარჩენილი ქალაქი ეს არის ნატურალური პროდუქტი. ნატურალური პროდუქტი როგორც ზურამ აღნიშნა, ხო, დღევანდელ დღეს ძალიან ძვირად მოსაყვანი არის და ძვირად შესაძლებელია და ვისაც ასე ვთქვათ, ამხელა გაზრდილ კომუნალურ გადასახადებში, ამხელა გაზრდილ გადასახადებში, ამხელა გაზრდილია, ხო, ცხოვრების ზოგადად დონე და უნდათ რომ ანუ ეს უფრო მაღლა-მაღლა წავიდეს. ანუ პირველ რიგში დავეთანხმები, რა თქმა უნდა, ზურას და არის ეს რომ გადასახადები უნდა შეწირდეს ცირე საშუალო მეწარმეებს. აუცილებელია განათლება უნდა იყოს ქალაქში იმ დონეზე აყვანილი, თუნდაც რომ ის ეთნიკური ჯგუფი არ გაგეცეს და ეთნიკური ხალხი არ წავიდეს ქვეყნიდან და ქალაქიდან. იმიტომ რომ ამათ დიდი ძალა აქვთ ეს ხალხი. ეს ხალხი ყოლა არ არის, არ ცხოვრობს, ხო? ანუ ამათაც ხოვუნდათ რაღაც. დამატებით განათლება, ეს აუცილებელი არის და ყველა უნდა ვიმეორო დღეს, რომელიც სამწუხაროდ დღეს ქალაქში ჩვენ არ აქვს. ძალიან სამწუხარო არის. აქვე მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ ხალხის ცხოვრება, რომელიც მიდის ღრმა მოხუცებაში და თავისი პენსიით არ შეუძლია წამლის ფული გადაიხადოს. აქ ჯანდაცვა შესართველი აუცილებლად, ხო? რიგი ბევრი პრობლემები არის, მაგრამ ძირითადი პრიორიტეტი არის რა ადამიანი ნებისმიერ დღით რო იღუწებს, ფიქრობს, რა უნდა მიირთვას, როგორ უნდა გაატაროს თავისი დღე და ბოლოს რო დაიძინებს რაღაც ამ საიდან მოხდეს ამ რესურსების მოძიება? ზუსტად აქედან. მე ანუ გამოცდილება და ზუსტად ამიტომ ვწლი ჩემ თავს რომ ამ საქმეში ზუსტად ვიცი, მე ბიზნესის დალაგების პროექტებში და მე მართვით ორგანოებში, მათ შორის საჯარო სამსახურებში, მათ შორის ბიზნეს სექტორებში, მათ შორის ფინანსურ სექტორებში ვიმუშავია ხელმძღვანელ პოზიციაზე და ვიცი როგორ უნდა იმართოს ბიუჯეტი. ბიუჯეტის გამოყოფილი თანხები არ უნდა ხმარდებოდეს ასფალტის აღება დაგებას. არ უნდა იყოს ყოველ წელს ახალი ტენდერები იმისთვის გააკეთე და ხარისხიანად გააკეთე რა. ეს არის მთავარი პრინციპი, რომ სადღაც რაღაცა უნდა შემცირდეს, გაკეთებული საქმე ხარისხიანად რო გაკეთდეს, უნდა დავიწყოთ საძირკველიდან და მთავარი და მნიშვნელოვანი ჩემთვის პირადად და იმ ხალხისთვის, ვინც სოფელში ცხოვრობს, ვინც ქალაქში ცხოვრობს, დღევანდელ დღეს უნდა იყოს დამოუკიდებლობა, დამოუკიდებელი სიტყვა, დამოუკიდებელი და თავისუფალი სიტყვა. ამას უნდა დიდი ენერგია, ამას უნდა დიდი გამოცდილება და ისევ ისე ამას უნდა განათლება. ხალხი უნდა მივიდეს ამ დონემდე დროა უკვე, რომ ახალციხე გამოფხიზდეს და თქვას, რომ არ არის ეს ცხოვრება ასეთი. რომ გავიხედოთ სხვა რეგიონებში, სხვა კუთხეებში, ეს ხალხი ასე არ ცხოვრობს და ერთი რაღაცის თქმა მინდა კიდევ თუ მომწევ. აი, მოყოლებული ეთნიკური ჯგუფიდან დღეს საუბრობთ ამ თემაზე, ეთნიკური ჯგუფებზე რო საუბრობთ. ყოველ წელს რომელი თავრობაც მოდის, რომელიც ხელისუფალი ცხოვრობს ქვეყანაში, 90% იღებს ამ ეთნიკური ჯგუფიდან თავრობა მხარდაჭერას. თქვენ გჯერათ ახლა იმის ნებისმიერ ადამიანს ჯერაი გამსახურდიას დროდან რო დაიწყო, გამსახურდიას დრო, შევარნაძეს დრო, სააკაშვილის დრო, ბიძინას დრო, ყველა თავრობაში ვინც არის, ყველა 90% იღებს. რატო იცით? იმიტომ რომ ინფორმაცია არ აქვს ნორმალური. იმიტომ რომ მაშინები გამოყენებს რა. ეს არის მთავარი და მნიშვნელოვანი, რომ არ მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ მოუხსნათ ამ ხალხს შეშიშის გრძნობა, მოუხსნათ ამ ხალხს ვიღაცაზე დამოკიდებულება და არ გვინდა უბანში დამდგარი ეს ადამიანი, ვინც ყველაფერს აკონტროლებს, უნდა იყოს კანონი სამართლიანობის განცდა. სამართლიანობის განცდა არის სწორი გადანაწილება არის თქვენი ხედვა. კი, ანუ ბიზნესის ჩართულობა, მცირე მეწარმეების ასე ვთქვათ გადასახადების შემცირება, ახალი სტარტაპების დაფინანსება, უამრავი რაღაცა არის ისეთი პრიორიტეტი, ეს რაც თქვი სამი განათლება რა თქმა უნდა აქვე მოყვება და აქვე მოყვება ეს მაგალითი რაც გითხარით. ანუ თქვენ თუ დაფიქრდეთ ანალოგიურ და ჩემს აზრზე გადმოყვა და რაც მოგულოდ. ბატონო მიხელთან გადავალთ დიახ, მოლეკით. შემდეგი კითხვით უკაცრავად. ბატონო მიხელ, აი თქვენს რო გაგვაცნოთ თქვენი ხედვა, როგორ უნდა მოხდეს თქვა დამატებითი სახსრების მოძიება მუნიციპალიტეტში ახალი პროექტების განხორციელება და ზოგადად მუნიციპალიტეტის გამვითარება. როგორ ხედავთ ამ მომავალს იმ შემთხვევაში თუ გახდებით მერი? ეხლა აქ თუ გახსოვთ, იყო აქ პარტია რო იყო ეს, აი ეს სევიჩკის აგა ხო დაარიგა ერთი პერიოდი. ხალხსა დაეხმარა, თუ გახსოვთ, მე მერიაშიც იყო. აი ესეთი ხალხი უნდა მოიზიდონ. რა სამწუხაროდ არ ხდება.
ზოგი სარაზრევე და ბინადრობა სარაზრევე წასული აქ დაბადებულია და შენ სომეხი ხარ და ხშირად ეს ფილიში მკვდა გრამზეებს შენ სომეხი ხარ და არაზრევე ბინადრობა რატო აკაური ადამიანი ეს არის ამაზე შესწორება თვითონ იქ მიწმუშავს სამოქალაქო რეჟიმში საჯარო რეჟიმში დარღვევებია წერი რიგი რაშუაში ეთნიკური უმცირესობა კაცი დაიბადა ხო აკაურია რატო არაზრევე ეს ზემოდან მოდის ეხლა ახალციხე შეგეცი რამე აწყდება და მეორე საი ტავარზე გაჩერებული ხედა შენობა საკონსერვო უნდა გაეკეთები ნაბათხებელი კაცი მილიარდელი ეგერის მარტინა ის არის აი ეს ხალხი უნდა მოიზიდო ამათ უშლიან ხერს ესენი არაზრევე გასაკანს ან ფიქრობთ ბიზნეს ხელი უნდა შეწყოს ისეთს რომ შეუწყონ ესენი პირიქით საგადასახადო მივერთხე დააჯარიმოს მეორე და იზოლებულს გაქცეს რომ ეს კაცი აღარ მოდის იყო შემთხვევები რომ აი მოვიდა ჩეთარ ეხლა რომ აი ასე რომ ვინ დაგეხმარებო აი ვინ დაეხმარებო მაგას ზემოთაზიან ისეთ ხალხი რომელს არ დაეხმარებიან ისინი პირიქით თავისთავად ეხმარებიან ვინც მოვიდა კიდე გამსახურდია კიდე აი აგიღოთ კიდე შევარდა კიდე საკაშვილი კიდე ეს ესენი მოვიდნენ რა გააკეთეს იმას მაგას ამ მასაპრომის მაშინ არ დაანგრია ეს 6 რაიონზე რო გახრული კომუნისტების დროს გაზიდეს ყველაფერი კედლები დარჩა მოვიდა ესენი ყველა ფურზე არის გადასული აი ამ შემთხვევაში თუ თქვენ გახდებით მერი ამ შემთხვევაში როგორ ფიქრობთ პირველი რაც არის ხალხი რომელიც მოვა აი ეგ ერთი სოფელში ვინც უნდა ხავს ის უნდა იყოს იმას სოფლის რას ეძახიან ეხლა წმუნებულად. ის კი არა რომ ძალაზე მიდია და არა და ეს პარტიიდან ეს უნდა იყოს. რატო უნდა იყოს ის ხალხს ვინც უნდა ის უნდა აერჩიონ. ახაც ხალხსაბი თუ ხალხი სამსახურში ერთადა მე ვიკრავ თუ განგებელი, იქ არაფერი არ გამოვა. ესენი მიდია რომ სკამზე დაჟე. მე უყურე ხა უბრალოდ ემაინს გავდივარ პენსიაზე, გავა თუ არ გავა მაღაზი არა, მე მოვიდი ჩემი საქმეები უნდა თქვა ტრიბუნა მაინტერესებს რომ ამას გავაგებინო რომ საგარეო პოლიტიკას ამათ სტუდია, ჯერ იქიდან იწყება ყველაფერი. არც ახალციხე პროფესორ გახდები და ვერც ვერავი. და კადრები საერთოდ იმართება, ისე ეხლა აღარ მინდა თქვა. ზემოდან აი ხალაგარეთ. მე ეკლესიის წარმოადგენელია, რომელიც მართავს კადრებს. თუ საჭირო დავასახელე მე არავის არ მეშინია. იქიდან არის, ვერ ვიუნალავდეს. კონცერტი დედ ჯობია, ხალხის გამითარების გეგმაზე თქვენ ხედავთ. გეგმაზე, აი გეგმა ეგ არის, როგორ უნდა განავითარო, როცა არ არის საშუალება. თვითონ ვერ იყოფენ იმას, არ სწორად თქვა წეგა, რომ ასვადი დააგებენ, მე აიღებენ ისე ერთ ადგილზე. რატო სხვაგან გააკეთო, წესიერად გააკეთო. ახლა წყალი გასულა ჩვენ ქუჩაზე. წესიერად ვერაფერს ვერ აკეთებ, ხარისხოთ აკეთებენ ყველაფერს. ეს რაც დააგეს ახლა, ხო, ეგ არის დროებითი. მომავალს ეს უნდა აყარონ, დაყარონ. ხეები დაჩეხეს, ყალს გამწვანებაზე არ ფიქრობენ, არაფერს არ ფიქრობენ. კულტურის სახლი არა ხალხში. და აგერ არის გუბერნია, გუბერნია ვიჭირდება. ეხლა გადაიყვანონ ახალქალაქში და იქ იყვნენ. კულტურის სახლი, ჩემი ისა, მუსიკალური სკოლა დამგრეული. დიახ. არავინ არ აქვს ყურადღებას. ბავშვებმა სადია კულტურის სპორტია ჩავარდილი. დააფინანსო სპორტმენები არ გინდა ახალგაზრდათაობა. ჩემი სიძია თვითონ ეხლა ას არის კარადესა. რამდენი ისენია რომ ბავშვები არიან ისე არა ზოგ საშუალება მონაცემები აქვს ბავშვებს საშუალება რომ გადაიხადოს. მადლობა ბატონო. ყველაფერი ჩავარდილია. მადლობა. შემდეგი კითხვა იქნება, ბუდებია ვიცით რომ ჩვენი მუნიციპალიტეტი ისევ როგორც თელი რეგიონი ძალიან მრავალფეროვანია ეთნიკური უმცირესობებით ასევე რელიგიური უმცირესობებით. საინტერესოა რა ეს გააკეთებით იმ შემთხვევაში თუ გახდებით მერი, როგორ უნდა მოახდინოთ ამ ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების უფრო მეტად ინტეგრაცია საზოგადოებაში. დღეს ხშირად ვხედავთ ხოლმე თქვა საჯარო სამსახურებში და სხვადასხვა სამსახურებში დასაქმებულ ძალიან ბევრ ეთნიკური უმცირესობის აღმოჩენას. როგორ იქნება თქვენი ხედვა ამ ხრივ? ხო, დიდი პრობლემაა. პრინციპში რეგიონისთვის რეალურად მოსახლეობის დაახლოებით 30-40% ვერ არის ჩართული პოლიტიკურ აქტივობაში, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტში. ისინი მხოლოდ ასე ვთქვათ, სახელმწიფო მუქთა ხმებია. ნუ ეს პრობლემა საკმაოდ მძაფრად დაგვიდგა ჩვენს, იმიტომ რომ გაგვიჭირდა სოფურ თემებში, ასე ვთქვათ, მაჟორიტარული წარმომადგენლების მოძიება. საკმაოდ რთული იყო ადამიანები სხვადასხვა მიზეზებით, ასე ვთქვათ, უარს ამბობდნენ, პირველ დღეს თანხდებოდნენ, შემდეგ ასე ვთქვათ, წინააღმდეგები იყვნენ იმის გამო, რომ თვითონ სოფლის ხმების გაყოფა არ უნდათ. ჩემი აზრით, პირველ რიგში აქ არის განათლება. ყველაზე, ასე ვთქვათ, მძაფრი მომენტი. მე ვფიქრობ, რომ ახალგაზრდების წამოწევა საჭირო სახელმწიფო ენის ინტენსიურად სწავლება სოფლებში ამ თემებში და განათლების, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად წინ წამოწევა. შემდეგ უკვე თვითონ ადამიანები თვითონ იქნებიან, ასე ვთქვათ, თავიანთი თემისთვის ხმები და თვითონ იქნებიან ამ საქმის წამოწევები. თქვენ აზრით, იმის გამო რომ მათ
ვთქვათ, ეროვნული ენა არიციან, სახელმწიფო ენა არიციან, კი, საკმაოდ უჭირთ ურთიერთობა, კი ბატონო. კი, ბევრი წინააღმდეგო სწორედ ამის გამო. მადლობა, ბატონო მანიჭა. იგივე კითხვა იქნება თქვენთანაც. კი, ანუ მე ვეთანხმები ზურას ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მართლა საჭირო არის ეთნიკურ ჯგუფთან ჩატარდეს ისეთი სამუშაოები, ჩატარდეს ისეთი საქმეებისკენ მიმართვა ამ ხალხის, რომელიც აქტიურად გააქტიურებს ამ ჯგუფს. ჩართავს თუნდაც, მე ვფიქრობდი ასეთ რაღაცას სხვათა შორის, რომ ანუ ქალაქის მერიის სამსახურში, საკრებულოში წარმომადგენლობითობა უნდა ქონდეს ამ ხალხს, უნდა მივცეს საშუალება, რომ რეალიზაცია მოახდინონ თავიანთ თავში. მე ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი ეთნიკური ჯგუფიდან, რომელიც ქალაქიდან წასული არის და ემსახურებიან სხვა ქალაქებს. ძალიან ჭკვიანი, ძალიან განათლებული, გამოცდილი ხალხი. თუმცა ახალგაზრდობა, განათლება, ეს პრიორიტეტი უნდა იყოს ჩვენი. ყველასი აბსოლუტურად ხო ვიძახით დღევანდელ დღეს ჩვენი ოპოზიციის შეკრება. ყველასი, ვინც ვართ ოპოზიცია, არის ერთი რაღაცა, რომ ჩვენ უნდა მოვიშოროთ ჭირი. ეს ჭირი ჭირს დღეს ჩვენ და სამწუხარო ფაქტი არის დღეს. ჩვენ უნდა ვიყოთ რეალობასთან დაახლოებული ხალხი დღეს უყოდანი. და მე ძალიან გამეხარდება, ძალიან მივესალმები ყველა ადამიანთან, ყველა იმ ოპოზიციასთან საუბარს, იდეების გათვალისწინებას, რომლებიც ზრუნავენ ქალაქზე და იქნებიან. მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, არასდროს არ მივაყენებ შეურაცხყოფას, უბრალოდ ვიძახი, რომ აქ საქმის გაკეთება შეიძლება ამ დოზით. ეთნიკურ ჯგუფს რაც შეეხება, კიდევ იმას ვიძახით, რომ ანუ განათლება აუცილებელია, საჭირო და ჩასატარებელი არის კულტურული ღონისძიებები ამ მიმართულებით. ახალგაზრდების წამოწევა არის ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, საჭირო და ვეთანხმები 100%-ით ზურას და უნდა მოხდეს ინტეგრირება ამ ხალხის. ახალციხე არის სტუდენტების ქალაქი, მოდი ასე ვთქვათ. 60%, 63% დაახლოებით ცხოვრობს ქართველი და დანარჩენი სხვა პროცენტული მაჩვენებელი ცხოვრობს სომეხი, რუსი, უკრაინელი, საიდანღაც არის სხვა ადამიანი. ამათი ინტეგრირება ტოლერანტობის ზონაზე რომ მოხდეს, გავაკეთოთ ახალციხე ისე ტოლერანტობის ქალაქად, რომ ჩამოუყალიბოთ ამ ხალხს ქალაქის სიყვარული და არ გაუშვათ ქვეყნიდან. ეს არის მთავარი. განათლება, ახალგაზრდების წამოწევა წინაპლანზე. მე ჩემ პარტიაში რატომაც ვარ ახლა დღევანდელ დღეს, არის ზუსტად ეს, რომ მათი мотиваცია იყო ახალი სახეების წამოწევა, ახალი კადრების. დავიღალეთ ერთი და იგივე რაღაცით, სულ ერთი და იგივე, სულ ერთი და იგივე, თან ენაცვლებიან ერთმანეთს. ასე მიუღებელია კონკრეტულად ახალგაზრდებსაც მიუღებელი უნდა იყოს. არიან ბევრი ჭკვიანი ახალგაზრდები, რომელსაც ყველაფერს გააკეთებენ და ეთნიკურ ჯგუფში რაც შეეხება ეთნიკურ ჯგუფს, ვიტყოდი ისევ ისე იმას, რომ განათლება, კულტურა, სწავლა, ინტეგრირება ხალხში. ძალიან დიდი ინტეგრირება, დიდი ყურადღება უნდა დაუთმოს ქალაქის მერი იქნება, საკრებულოს წევრი იქნება, თუ ვინც არ უნდა იყოს სახელმწიფო ორგანოში, უნდა დაუთმოს დიდი დრო ამ ხალხთან ურთიერთობას. რა თქმა უნდა, განათლებით და კულტურით და ყველანაირი მოძიებით რაღაცა მნიშვნელოვანია, ალბათ, რომ მათ იგზნან საზოგადოების უფასოვანს. მნიშვნელოვანი არის ეს და ანუ მე ძალიან წუხვა, რომ ანუ ამ მნიშვნელოვანს უფასოვანს მომწონს, რომ აღძვნოს ადამიანს თავს, ეს როგორ განცდა არის. ანუ ალბათ ამას ვერავინ ვერ გავიგებ, თუ იმათ პოზიციაზე არ დაუდგებით და თუ იმათნაირ სიტუაციაში არ მოხვდებით. ამიტომ რაღაცნაირად უნდა შევეცადოთ ამ პრობლემის გაგებას. ანუ მე წევან რო აღვნიშნე ის ფაქტი, რომ რატომ ხდება, რომ ეთნიკური ჯგუფი აძლევს 90% ყოველთვის ყველა ხელისუფლებას, ვინც არის ხელისუფლებაში. ესეც პრობლემაა, მე დღეს ამ პრობლემას ვეძებ. რატო ხდება ეს? მინდა რომ რაღაცაში გამომვადგე ამ ქალაქს. და ჩემი დიდი გამოცდილებით და ჩემი რაღაცით, ანუ ეს დავანახო ხო შესაძლებელია რა ამის გადება. იგივე კითხვა მექნება ბატონო მიხეილი თქვენთანაც, როგორ უნდა მოხდეს ეთნიკური და რელიგიური უნცერსობების მეტად ინტეგრირება ჩვენ საზოგადოებაში და ჩართულობას? ეს იგივე პრობლემებით ახლა თქვენ ახლა აი მე რა არ მოწოდ ეს თქვენი კი არა საფრენალისტებისა რომ აი რასაც მიმართლეს რომ ამოვხო ხანდახან, რაც არის რეალური, ის არ უნდა რომ გააშვებოთ. გისმენთ ბატონო მიხეილი, 3 წუთი გაქვთ ამისთვის. 3 წუთი, ხო, აი 3 წუთი მაქვს, 3 წუთი კი ბატონო, აქ ერთადერთი აზრი ის არის, რომ განათლებაზეა პირველი რიგში, განათლება თვითონ ქართველებმა, აი გეფიცები თუ ზოგიერთმა, უმეტესმა ახალგაზრდობამ თუ იცოდეს თავის ისტორია. არიციან. აი ვინც რო იცის, ისინი გვერდზე არიან. აი ვინც რო არის ის, მაგა დაამთავრეს, ზოგი ლექციაზეც არ დადეს. და იურისტები არიან, ახლა მე მიხვდება ხოლმე შეიძლება იურისტები არიან, დიპლომით ვარ, თავში არაფერი არ გაზრუნება რა ეგერთი კუთხე. მეორე ეთნიკური იმაზე ვლაპარაკოთ. როცა დღეს ახალციხე ხშირად მსმენია მე აი ქალაქში. სომხები არიან, სომხები აი, სომხები არიან. მეორე გამზადებით გებრიორა, ჩვენ ერთად გავიზარდე. მაგამ დაღუპა ეს აფხაზეთი და იმ ეთნიკურმა იმ არ შეიძლება მაგის. აი დღევანდელობაზე რა ვისაუბრეთ ბატონო მიხეილი, როგორ რა უნდა გაკეთდეს ეს? დღევანდელი რა უნდა გაკეთდეს? აქ ცხოვრებ ეთნიკურ და რელიგიურ ცეას არა და არავინ არა და ეს მეტად ქონეთ იმის განცდა რომ არიან მოქალაქეები სრულფასოვანი წევრები ჩვენსაც მე სოხურ სოფლში აი ფირათ ასულად არის აქ იყო დაპირისპირება იყო თუ გასოთ აი ეს ბორჯომელებთან და იმასთან ნაოხრების ხალხთან თორმეტ კაცს არ უშვებდნენ 4 თვე
მე ჩამოვიყვანე ხალხი აი გუბერნიაში და მე გავუშვა ხუთღეში. რატო აკეთებდნენ ამას? და სომხები მართლები იყვნენ. აი ეს არის პირველი შუნა, სიმართლე უნდა იყოს. პოლიცია უნდა იმუშაოს სიმართლით. მეორე ქალაქში რომ დადიან 200 და 300 აი სიტყვაზე სიჩქარით. ბორჯომში დადიან 40 თვასია ქალაქში. აი გუშინაც მოხდა ავარია, ყოველთვის ხდება სიკტილიანობა. ესე იგი თუ ჩამოდი სოფლები საწალი კაცი იმას აჩერებს. თუ მეორე არი არაჩერებს. აი როგორ ფიქრობთ, რამდენი მნიშვნელოვანია რომ უფრო გაძლიერდნენ ეთნიკური მცირეზნეობები და მათ თქვა უფრო უკეთესად მოხდეს მათი განათლების ხელშეწყობა რომ უკეთესად ისწავლონ ეთნიკურიენა. იმით კი არ უნდა დააზავლოთ, თვითონ ასწავლონ ახლა. სომხები არიან რომ იძახიან ჩვენ მათ ჩვენი ქვეყანაა, ჩვენი სამშობლოა. რა არა სომხები არა ეგენი იქიდან ჩამოვიდნენ ზოგიერთები. აი ეს არის პატრიოტები არიან და აი საჭირო არ არის მაგის არა რაღაცა. მაგე განიცხება, მე რა ვაქაური კაცი ეძახის მე ქართულ ჯარში საფუროს, მე ჩემი სამშობლო ვარ. 500 წელი თუ რამდენი წელია ცხოვრობენ იგი. არანაირ ის არ არსებობს, ახალციხეში მიტოვებდეს დამეთახვევიან, მაგის არ არამე ყველგან მოხდა. ანუ გასაუბრეთ მათ უნდა გაუზარდოთ სამართლიანობის შექმნა. სამართლიანობა კი. მე ხელიშვილი ვიცი ერთ შემთხვევა, პატრული გამოეკიდა, კაცი გავიდა სამუშაოდ, გადავიდა იქიდან გზიდან იქით. გამოეკიდა ყანაში დააჯარიმა ისა, 6 თვე. მერე ვიყავ პატრულის უფროსა, მაშინ ის იყო ნასყიდაშვილი. ეს კი რა ხდება, ეს ამ ხალხს რო ხერსულით, ხო ეს ხალხი მუშაობს იქა. ერთი 100 გრამი დალია, ხო არ დაჭრა. აგაში მიდის. მადლობა ბატონო მიხეილ. შემდეგი სამი წუთი პლავს ბატონს ზურავთან გადავალ, ბოლო კითხვა იქნება ჩვენი. რატომ ნაგირჩიოთ ახალციხის მუნიციპალიტეტის მოსახლეობამ? თქვენ რა გამოგარჩევთ სხვა კანდიდატებისგან? რა იქნება თქვათ თქვენი ნიშა როგორც მერი? ერთი ის რომ საკმაოდ კარგად ვიცნობ მუნიციპალიტეტს, მაქვს გამოცდილება საკრებულოში მუშაობის, უფრო სწორედ დეპუტატად ყოფნის, მაქვს გამოცდილება აგროსექტორში მუშაობის და არასამთავრობო სექტორში. თვლი რომ შემიძლია გავართვა, ასე ვთქვათ, მოვალეობას თავი. მადლობა. თუ გნებოთ კლავ და შეგიძლიათ დავამატოთ სამი. ამ შემთხვევაში მეყო. კარგით, ბატონ მანჩერ. თქვენ რას გეტყვით თქვენ სტაზე, რატომ ნაგირჩიოთ ახალციხის მუნიციპალიტეტის მოსახლეობამ თქვენ? რაც შეეხება არჩევანის გაკეთებას, ისევ ისე აღნიშნავ, ვიდრე იმას ვეტყოდი პრიორიტეტებს და ვიდრე ჩემ თავზე ვეტყოდი, ისევ ისე ვეტყვი ყველა ჩემ ოპოზიციის წარმომადგენელს. მათ შორის პოზიციასაც, რომ მინდა ეს არჩევნები ჩატარდეს გულახდილად, სუფთად და ყოველგვარი დაძაბულობის გარეშე და იმედი მაქვს, რომ ასეც იქნება. რაც შეეხება იმას, თუ რატომ უნდა ვერჩიო მერად, ანუ პრიორიტეტებში, მაქვს ბიზნეს დიდი მართვის გამოცდილება. ვიცი როგორ უნდა უშუალო ქალაქს, რაც წინაზე ვისაუბრეთ. ვიცი როგორ უნდა წარიმართოს ბიუჯეტი და რა უნდა გაკეთდეს ამისთვის. და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, მოგვეგონებთ ერთ ფაქტს, იყო ახალციხეში ეგეთი მანუჩარ მესამე ჯაყელი, რომელიც ებრძოდა მაჰმადიანობას, რომელიც ებრძოდა იმ ადამიანებს, ვინც ახალციხისთვის ცუდს აკეთებდნენ და ამ ადამიანის კონკრეტულად მთავარი მიზანი იყო, რომ ახალციხე დაეყენებინა ფეხზე. მე რა თქმა უნდა იმას შედარებით თუ წავყვები და ანუ შედარებით თუ გავაკეთებ მსგავს საქმეებს და შევეცდები რომ ეს შედარება მოვახდინო, იქნება ჩემი დამოკიდებულება ის რომ თქვენი მერი იქნება თქვენს გვერდით, სადაც დაგჭირდებათ თქვენ. და ეს იქნება ჩემი მთავარი ასე ვთქვათ პრიორიტეტი. რამე სხვა არ დაადმატებდი თქვათ რას ეტყობით თქვენ სამომრჩევებს? ამომრჩევებს ეტყოდი იმას რომ არავითარ შემთხვევაში არ შეეშინდეს არავისი. დღევანდელი არჩევნები არის გადამწყვეტი, სიცოცხლის ფასად არის გადამწყვეტი, იმიტომ რომ თქვენი შვილებისთვის, თქვენი შვილიშვილებისთვის, თქვენი მომავალისთვის, დღეს რო ხელფასი არს გაქვთ, პირდაპირ მოგმართავთ, ჩემო ახალციხელებო, ჩემო ახალციხის მუნიციპალიტეტში მცხოვრებო ადამიანებო, დღეს რო ხელფასი გაქვთ, იფიქრეთ იმაზე, რომ ხვალ თქვენ შვილიშვილებს რა ექნებათ. დღეს შეიძლება ეს ხელფასი გქონდეთ 1 წელი, 2 წელი, 3 წელი. ჯვარი წელი არ ვესთავრობა ამდენი ხანი იყოს, თუმცა რო იყოს მაქსიმუმ ვადაში, მაქსიმუმ რეფერენდუმის ვადაში. შემდგომში გასაფეთებ თქვენ შვილებს რა შვილი რო შემოვა და გეტყვის რომ мама რა გააკეთე ჩემთვის იმას ხوارეთ რომ 50 ლარში ჩემი ხმა მივეცი იმას აი ამას გთხოვთ რომ არ შეგეშინდეთ თქვენი ხმის დაფიქსირება პოზიციას ხმამაღლა თუ ვერ იტყვით რომ ვის მხარეს ხართ თუ ძალიან გაჭირვება არის და ძალიან წნეხის ქვეშ ხართ და დარწმუნებული ვარ ძალიან წნეხის ქვეშ ხართ გთხოვთ რომ არ დააფიქსირო დღიათ და მიდით ზურას თქმის არ იყოს ნებისმიერი ოპოზიციური პარტია შემოხაზეთ გარდა 51-ის. მადლობა ბატონო მიხეილ. ბატონო ნაგირჩიოთ თქვენ ახალციხის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულმა მოსახლეობამ. მე პირადად ეხლა არც ერთ პარტიასა და არაბაში ხელ არ ხარ 51-დან. ეხლა პარტიული მიტყველა ერთია ერთთვის, იმიტომ რომ მე სხვა მიმართულება მაქვს, ჩემი
პოლიტიკა განსხვავდება. Мы ერთადი ერთერთი იმედი მაქვს, რომ აი თუნდაც ახალციხიდან შეიცვალოს ეს აი ხალხმა ბოლო-ბოლო რო უნდა აი თავისი გადაწყვეტილება მიიღო ძალაზე, რომ ეუბნები, რომ ევროპა გვიდა, რატო გვიდა, რატო ეუბნები, დარი გლეხს უკითხო მაგის ლექციას. თუ ესე იგი, შენ თავისუფლება გინდა, მე მინდა რუსეთი დავუშვათ. თუმცა რუსეთი ოკუპანტია და მას არა ოკუპანტია, აი 70% აქვს ოკუპანტია. აი მომისმინეთ. ეს არის ბატონო მიხეილი. 38% აქვს თურქეთს. მოდი მაგაზეც ველაპარაკეთ ახლა. და ჩვენ დავიწყეთ. ეს ძალიან ძვირი თემა არის და ჩვენ მოსოთახდება. არა, თემას ჩვენ მოსოთახდებით. მაგრამ ჩვენი ერთა ტინოპრევიზი ლანძღვაგინება როგორია? აი კონკრეტი საზღვარი ის აღიარებული გვაქვს ტერიტორიული მთლიანობა. როგორ? ჩვენ თურქეთის ტერიტორიული მთლიანობა აღიარება გვაქვს. საზღვრები დემილიტარიზებულია. ბატონო მიხაილ, თქვენს თავზე რო გითხეთ, რატომ არ გიჩვენეთ ახალციხის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა? ერთა ხო მოდიან ერთად. მე ამდიხანი არ მუშაობ. ჩემით მუშაობ, ჩემით რაღაცას ვეხმარები ხო. თუმცა თუ მე გახდებით, შემდეგ მოგიწევთ თალი მუნიციპალიტეტის მოსახლეობისთვის. მოსახლეობა ზრუნვა ხო პირველ რიგში, რომ რაც დაჭირდებათ, ეგ რა პრობლემებია ჩემთან რომ მოდიან, მე მივიდიან მე იმასთან, მერთან მივიდიან რაღაცა, ვინც არ უწყვეტავს საკითხს. რატო მე თვითონ გადაწყვეტა, ვინც იმუშავებს, იქ უნდა იმუშაოს ხალხისთვის. ის კი არა რომ ბოლა განცხადება და მიუგდებენ იმას არც გაატარებენ იმას არ ეხმარებიან. ჩემი ისა ერთ-ერთი ხალხი ვინც ხალხს ყოველთვის დაუდგები გვერდში. ეხლა სულიოთ დაუდგები ნებისმიერ საკითხში. თუნდაც ცხოვრებისეული. იურიდიული საკითხი იქნება თუ ნებისმიერი. ვიცი აი 1000 პრობლემები გადიშენ ხელში რა. მოდია ხალხი და მე არ წაბახობ. აი ძინა წყვეტი ნებისმიერი სოფლები ქალაქიდან. და ვიცი ყველას პრობლემა რა არის ადამიანოთ რომ მოიქცე როცა მოდის მოქალაქე. რაც არის გამოყოფილი თანხები რომ დაეხმაროს სოფელს, უნდა გამოაყენებინო ის სოფელს. არა და ის ტენდერები როა, შენი კაცი კი არ უნდა შეიყვანო, რომ ზევი დაფსნიან თანხას ჩამოდის ბოლოს იმამზე მუშისკისაზე გადადის. სამი თვე არ უხდიან ხელფასებს, ეგეც არის. აი მუშების პრობლემა უნდა გადაწყოს, შრომელი ადამიანო გამოდის ზევი და მუშაობს 25 ლარზე კი არ ნამუშა 50 ლარი ცოტა, მაგრამ 50 მინიმუმი. აი ეგედან აი ესეთი რაღაცები ელემენტარული. რო ადამიანო იგრძნოს თავისისა რომ აი თავის კალაკი მერი არის და მერი მისთვის კი არა რომ დაძება სკამზე და მერე დაიწყოს. შეიძლება შეთქვა იყოს რომ აქედან რომ მოვიდო და მოქალაკე ხო მეორე კარებიდან გარბოდა მერი და არ ვარნე დასახელება. მერე დეპუტატი სად არის? მე მეკითხები მე ვთქარი მერე თქვენ არ იქეთ ბავშვო ადიგენი იყო თუ ისა სად არის და თქვენ ეძებეთ. ესეთი რამე არ მომხდეს. ყველაფერი ზემოდან იწყება. ეხლა ვიზახით რომ ის არის. რა 20-30 ვინ არის ის? მე ვიყავი 11 წელში. მე და ჩემნაირები იყვნენ, მაგრამ დღეს ის ხალხი აღარ არის. დავინახე რომ ისე ნაციონალები ვქვიათ. რამდენი გადაბარდა ის. ესენი მომთაბარი ხალხი სანამ ესენი იქნებიან, ეს რას ეძახიან? აი შადიმანები რა, კიდე დავარქვათ ქამელიონები. ხანიკით არიან ხანაკი 15 პარტბილეთები აქვს ხალხსა. იმისგან რა უნდა მოერდო? მადლობა ბატონო მიხეილ პასუხისთვის. ჩვენს მოყურებელს მინდა შევახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და ჩვენი სტუმრად ჩვენთან სტუმრად იყოფებოდნენ ახალციხის მუნიციპალიტეტში მერობის კანდიდატები, ევროპული საქართველოს კანდიდატი ზურა სადათიერეშვილი, მადლობა ბატონო ზურა მონაწილეობისთვის გადაცემაში, ასევე პარტია ლელოს კანდიდატი მანუ ჩაჩანიძე, მადლობა მანუ ჩარ თქვენს და მიხეილ კეთილაძე პარტია თავისუფალი საქართველო. ჩვენ ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ასევე დავუკავშირდით მერობის სხვა კანდიდატებს, თუმცა მათ ვერ შეძლეს ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. ესენი გახლავთ პატრიოტ ალიანსის კანდიდატი ნათია გულიაშვილი, პარტია საქართველოსთვის კანდიდატი გიორგი არველაძე, პარტია ქართული ოცნების კანდიდატი ირაკლი ლაზარაშვილი და პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი დათობალიაშვილი. და აქ მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი მომდენო გადაცემები დაეთმობა სხვა სამცხე-ჯავახეთის სხვა მუნიციპალიტეტების მერობის კანდიდატებს. დაგემშვიდობებით.